Ցանուցը სამინისტრო მიძულებით გადაადგილებულ 105 ოჯახს ბინები დაუყანონა უწყება მსაცხოვრებელი სახლები ბაზის ბანკთან გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე გამოისყიდა და დევნილებს გადასცა. ერთად საუბარია ვაკეში მდებარე სტუდქალაქის ტერიტორიაზე, სადაც სამი შენობა მდებარეობს. თბილისში, ჭავჭავაძის ქუჩაზე 27 ნომერში ჩვენ გამოისყიდეთ საცხოვრებელი სახლები დევნილთათვის. Da სახალხოდ გადაეცით მათ გზელვადიან სარგებლობაში. Ეს არის ხაზგასმა საქართველოს მთავრობის დამოკიდებულებისა დევნილთა პრობლემების მიმართ. სახალხოდ მოგვიზნეს ეს საჩუქარი 20 წელიწადი ველოდი დამარს. Და სამართლიანობამ გამოიმარჯვა. Და რასაც ახალი მთავრობა ჩვენ დაგვწერდა და სამართლიანობას აღადგინეთ, აღადგინეთ რა და ჩვენ მომხიარულები ვართ. Emotsiebs ver. 20 წელს მანძილზე ვღირსებთ დიდ ბედნიერებას.